მოგესალმებით სამართლებრივი სივრციანი გემოზაშვილთან ერთად დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ნარკოლოგიურ ექსპერტიზაზე და ნარკოტიკებთან დაკავშირებულ პრობლემებზე. გადაცემის სტუმარი გახლავთ ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ნარკოლოგიური ექსპერტიზის სამმართველოს უფროსი ბატონი გური მენაბდიშვილი. მოგესალმებით ბატონო გური, მადლობას გიხდით, რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ სტუდიაში. საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი. პირველ რიგში მაინტერესებს, რა კვლევებს მოიცავს ნარკოლოგიური ექსპერტიზა, რომ უფრო გასაგები იყოს მაყურებლებისთვის, განგვიმარტოთ თუ შეიძლება. ბატონო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნარკოლოგიური ექსპერტიზა მოიცავს სხვადასხვა კვლევებს, მათ შორის არის ინსტრუმენტული მეთოდით კვლევა და გარდა ამისა არის იმუნოქიმიური სტრიპტესტებით გამოკვლევა. ძირითადად რაც შეეხება ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარების დადგენას, ეს ძირითადად ხდება ჩვენს ქვეყანაში აპროპირებული მეთოდი არის ბიოლოგიური მასალა შარდში იმუნოქიმიური სწრაფი იმუნოქიმიური სტრიპტესტებით დადგენა. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის უზუსტესი მეთოდი, მას აქვს გარკვეული ხარვესები, ვინაიდან ეს არის სწრაფი ტესტი, იმუნოქრომ ტესტი, რომელიც შესაძლებელია, რომელიც შეიძლება შეცდომაში შევიდეს სხვადასხვა მედიკამენტების მოხმარებისას. თუმცა ამის დროს შემდეგ თუ კი პრეტენზია გამოითქვა ბუნებრივია და სხვადასხვა მედიკამენტები იმოქმედებენ, მასზე რა თქმა უნდა არსებობს ინსტრუმენტული მეთოდიც. ინსტრუმენტული მეთოდის გამოკვლევა აბსოლუტურად გამორიცხავს ნებისმიერ ცრუ დადებით შედეგს, მაგრამ შესაძლებელია დაისვას შეკითხვა, რატო არ ხდება გამოკვლევა პირდაპირ ინსტრუმენტული მეთოდით. ინსტრუმენტული მეთოდით გამოკვლევა ძალიან ძვირად ღირებული მეთოდი არის, მინდა გითხრათ, და შესაბამისად ეს ძალიან სერიოზულ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამიტომ დღევანდელ პირობებში პრაქტიკულად იმუნოქრომ ტესტით ხდება სელექცია, ვისი ბიოლოგიური მასალა გადამოწმდეს ინსტრუმენტული მეთოდით და ვისი ბიოლოგიური მასალა არ გადამოწმდეს ინსტრუმენტული მეთოდით. ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არ ეთანხება იმუნოქრომ ტესტის გამოკვლევას, მას უფლება და საშუალება აქვს ალტერნატიული ექსპერტიზის სახით ჩაატაროს ინსტრუმენტული კვლევა. გარდა ამისა, ნარკოლოგიის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი სფერო არის ალკოჰოლური ნივთიერების მოხმარება. ნამდვილად ხშირი შემთხვევები. დიახ, ალკოჰოლური თრომის ფაქტის დადგენა. ბუნებრივია, აქ არსებობს სპეციალური გამოკვლევა, რომელიც მეხშირობითაც გინდება ალკოჰოლის რაოდენობა ორგანიზმში, კერძოდ სისხლში. ყველაზე იული მეთოდი და რა თქმა უნდა ზუსტი მეთოდი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში, ეს არის ამონასუნთქი ხაერში ალკოჰოლის რაოდენობის დადგენა, რომელიც პროპორციული არის სისხლში ალკოჰოლის რაოდენობისა. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ ძალიან უნიკალური ტიპის აპარატს, ინტოქსიმეტრს. ეს განსხვავდება პორტატული აპარატებისგან, ვინაიდან სტაციონარული აპარატი გაცილებით ბევრად ზუსტია, ვიდრე პორტატული ინსტრუმენტი, რომელსაც შეიარაღებული არიან, რომელიც სახჭურვილები არიან პოლიციის თანამშრომლები, ან თუნდაც არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ნებისმიერ ქვეყანაში სტაციონარული აპარატთან შედარებით პორტატულ სიზუსტეს ვერ მოთხოვს. აქ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის კიდევ, რომელიც მინდა ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მაყურებლისათვის. გადამოწმების დრო, როდესაც კი აი ნამდვილად ხშირად აინტერესებთ ხოლმე ეს, როდის უნდა გადამოწმოს, რამდენ საათში გასაჩივდეს, ხო? ანუ რამდენ საათში გასაჩივდეს? დიახ. აი ეგ ყველა საინტერესო არის და მინდა იცოდნენ, რომ პირი ჯარიმის გამოწერიდან, ანუ იმ დროიდან, როდესაც პატრულ ინსპექტორმა პიროვნებას დაუფიქსირა ალკოჰოლური ნივთიერების მოხმარების ფაქტი, მაგ დროიდან 2 საათის განმავლობაში მას აქვს გადამოწმების უფლება. გადამოწმების უფლება მოქალაქეს სულ აქვს, მაგრამ მე გულისხმობ, გადამოწმება, რომელმაც შესაძლებელი არის დაწერილი ჯარიმა გააბათილოს, ის აუცილებლად უნდა ჩაეტიოს 2 საათში. თუმცა ხშირად ხდება შემთხვევები, როდესაც ადამიანები მოდიან ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს ეზოში და თვლიან, რომ რადგან ისინი უკვე ეზოში მოვიდნენ და 2 საათის განმავლობაში მოვიდნენ, ეს დრო ჩაითვლება მის მეორედი გადამოწმების დროს. არ არის ესე. მან უნდა მოასწროს 3 საათში ჩვენთან მოსვლა, ქვითრის აღება, ბუნებრივია, ეს ფასიანი პროცედურაა და ღირს 30 ლარი და შესაბამისად გადახდა უნდა განახორციელოს. ქვითრის აღება, ექსპერტთან შესვლა და ინსტრუმენტში რა თქმა უნდა ჩაბერვა. აი აქედან თვითონ ინსტრუმენტი წერს
დროს. Არავითარ შემთხვევაში ხელი არ შეყავს ექსპერტს ეს დრო. Ამის შემდეგ კიდევ ასევე მნიშვნელოვანი არის. შესაძლებელია გამოსაკვლევი პირი ჩვენთან მოსვლის დროს 2 საათში ჩაეტია და არის ფხიზელი. Თუმცა ფხიზელი ესეთი მცნება არის ჩვენს ქვეყანაში მოქმედი კანონმდებლობით 0.30%-ის. აი, რამდენი პრომილი არის დასაშვები? დიახ, ამას გეტყვით, 0.30%-ის ჩათვლით ითვლება, რომ ადამიანი არის ფხიზელი. ა დაახლოებით რამდენი არის ეს? ისე რომ გითხრათ მარტივად დავიწყოთ. ეს დამოკიდებული არის ისეთ ინდივიდუალ პიროვნების ისეთ ინდივიდუალ მახასიათებლებზე, როგორიც არის პირველი რიგში წონა და სქესი. ბუნებრივია. თუმცა ვერ გავსაზღვრავთ, მაგრამ საშუალოდ რომ გითხრათ, ეხა ქართული ზოგადად აგებულების მიხედვით საშუალოდ გითხრათ, ალბათ შესაძლებელი არის 80 კილოგრამი წონის მქონე ადამიანისთვის ეს იყოს ერთი კათხა ლუდი. აჰა, გულისხმობ ლუდს, რომლის შემადგენლობა, რომელშიც ალკოჰოლის შემადგენლობა 6% არ აღემატება. თუმცა არსებობს რომ 9-9% და 12% შეიძლება იყოს. მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი დეტალი. 0.30%-ის ჩათვლით ეს პიროვნებას ალკოჰოლის რაოდენობა საპატრულო პოლიციასთან გამოკვლევისას უნდა დაუდგინდეს, რომ მან იმ წუთშივე გაუშვას ეს პირი. შესაძლებელია გავიდეს 2 საათის განმავლობაში, გააპროტესტოს, ჩვენთან ამოვიდეს 0.31-ის ზემოთ და ჩვენთან დადგინდეს, რომ არის მაგალითად 0.29. დაუწერთ დასკვნას ფხიზელს ჩვენ. მაგრამ ეს არ არის გარანტი იმისა, რომ მას გაუქმდება გამოკვლევა. ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ყოველ წუთს, ყოველ წამს, მიუხედავად უმეტეს 1 საათის და 2 საათის განმავლობაში ალკოჰოლური დროის ქვეშ ყოფე ადამიანის ორგანიზმში ალკოჰოლის რაოდენობა იკლებს. ბუნებრივია, ხდება ჟანგვა და შესაბამისად ალკოჰოლი იდევნება ორგანიზმიდან. ასე რომ საშუალო მეცნიერულად დადასტურებულია 1 საათში ჯანმრთელი ნორმალური ადამიანი 0.15% ალკოჰოლის მოინელებს 1 საათის განმავლობაში. ანუ მე როგორც გავიგე, რადიკალური სხვაობა უნდა იყოს, ხო? რადიკალური სხვაობა. მე რაღაც თუ ჩვენთან არის აბსოლუტურად 0 პრომილე, რა თქმა უნდა, ის 2 საათში ჩაეტია, რა თქმა უნდა, მას ეს დასკვნა გამოადგება და გაუუქმება. და იყოფილა ესეთ შემთხვევები, რომ მოსულან და შემდეგ თქვენი დასკვნით გაბათილებულა ეს. და ხა ეს დღეში რამდენჯერმე ხდება, რა თქმა უნდა. არა, მხოლოდ ხიზლებიანიან და შემოწმის შედეგად უფიქსირდებათ, რომ ასო მდგომარეობაში. დიახი, იმიტომ რომ შესაძლებელია იქ დაუფიქსირდათ უფრო მეტი მაღალი ვიდრე 0.30-ია. არა და ამ დროს არ იყოს ალკოჰოლის რაოდენობა მის ორგანიზმში ამდენი. ჩვენთან ხშირად უფიქსირდებათ საშუალოდ 5-6 ადამიანს დღეღამის განმავლობაში თბილისში ვამბობ, უფიქსირდება 0.00 პრომილე, რომლებიც დროში ჩატევის შემთხვევაში აუცილებლად გააბათილებენ გამოწერილ ჯარიმას. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რატომ ხდება ეს ცდომილება. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ პორტატულ აპარატს, რომელთაც აღჭურვილი არიან სამართალდამცველები, მეტი სიზუსტე არ მოითხოვება. უბრალოდ ვერ განსაზღვრავ მეტი სიზუსტის აპარატი, უბრალოდ იდეაშიც არ არსებობს. სტაციონალური ინსტრუმენტი, რა თქმა უნდა, გაცილებით ზუსტი არის და ამიტომ ეს ცნობილებები ხშირად გვაქვს. თუმცა რადიკალურად არის შეცვლილი სიტუაცია ადრენდელ დროსთან შედარებით, როდესაც ხოლმე წითელ-ყვითელი ნათურით შემოიფარგლებოდა ნათურის ანთებით პოლიციის ალკოჰოლური დროის დამდგენი ინსტრუმენტი, იქ შესაძლებელი იყო ესეთ ცდომილება, როგორც არის საღეჭ რეზინზე და ასე შემდეგ, რა შაქრიან დიაბეტზე და ასე შემდეგ. ბატონ გული, რა მაინტერესებს, აი ხშირად ეშლებათ ხოლმე მე რამდენადაც ფლობ ინფორმაციას, რომ თქვენთან იღებენ რაღაც 5-ლარიან ნარკოლოგიურ ცნობას და ასევე არის მეორე 155-ლარიანი, თუ აი რა სხვაობა არის ამაში, რა ცნობა უნდა აიღოს მოქალაქემ სამსახურისთვის, რომ აი ეს გავმიჩნდეთ, იმიტომ რომ ხშირად არის ეს რაღაც ვერერკვევიან. დიახ, გააჩნია სამსახურის მოთხოვნას. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი ნარკოლოგიური აღრიცხვანების შესახებ მონაცემთა ბაზა, რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანები იყვნენ თუ არა მოხმარებისთვის დაჯარიმებულები, ან არიან თუ არა შეყვანილი მოხმარებისთვის ექიმის დანიშნულების გარეშე ნარკოტიკული ან ფსიქოტროპული საშუალების მოხმარებისთვის. სამსახურების უმეტესობა ითხოვს აღრიცხვანობის ცნობას, არის თუ არა, დიახ, არის თუ არა დასაქმებული პირი ნარკოლოგიურ აღრიცხვაზე. ეს ღირს 5 ლარი ჩვენთან.
გარდა ამისა, ხშირად სამსახური ითხოვს ამჟამად იმყოფება თუ არა ნარკოტიკული ნივთიერების ქვეშ, ან ჰქონდა თუ არა უახლოეს წარსულში ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების ფაქტი. ეს ღირს 40 ლარი, თუმცა 40 ლარი ღირს 5 ნარკოტიკულ ნივთიერებას და დამკვეთი სურვილის ამებ ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ რაოდენობა ნივთიერების გამოკლების რაოდენობა, თუმცა თითოეულ დამატებით ნივთიერებაზე კიდევ ემატება 5 ლარი. მაგრამ ძირითადად როგორ წესი აქტუალური ნივთიერებების ერთება შემოწმება, ეს არის 5 ნივთიერება და ღირს 40 ლარი. არის ასევე სამსახურები, კერძო და სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც ორივე ითხოვენ ერთად, ითხოვენ ასევე შემოწმებას და ითხოვენ არის თუ არა მის დასაქმებული პირი აღრიცხვენას, ნარკოლოგიურ აღრიცხვენას. ასე თქვენ ახსენეთ ის თანხა 175 ლარი. ეს არის დინამიური ნარკოლოგიური გამოკვლევა, იმიტომ რომ პირს მოხმარების დადგენიდან ერთი წლის გასვლის შემდეგ აქვს უფლება გაიაროს ეს გამოკვლევა, დინამიური ნარკოლოგიური გამოკვლევა და მოიხსნას აღრიცხვიდან. აღრიცხვიდან მოხსნის შემდეგ ეს პირი ითვლება, რომ აღრიცხვაზე არ იმყოფება და მას არ შეიძლება ხელი არც მართვის მოწმობაზე, არც არაფრის გაფორმებაზე, არც სამსახურში. მას შემდეგ ცნობაში ჩაიწერება არა ის, რომ ის იყო ადრე აღრიცხვაზე, ეხლა აღარ არის. არა. ჩაიწერება ცნობაში, რომ პირი აღრიცხვაზე არ იმყოფება. აჰა, გასკება. ანუ ეს არის 175 ლარიანი. აი ზოგადად ტარიფები სად შეიძლება რომ მოქალაქემა მოიძიონ? დიახ, ტარიფებს რაც შეეხება, ბუნებრივია შეუძლიათ ჩვენს ვებგვერდზეც, ექსპერტიზა კოუჩიზე, ბუნებრივია შეუძლიათ მოიძიონ. გარდა ამისა, აუცილებლად ტარიფები, ვინაიდან ჩვენი საჯარო სამართლის იურიდიულ პირივად, ჩვენი ტარიფების დადგენა ხორციელდება პარლამენტის დადგენილებით, ასევე საკანონმდებლო მაცნეში შეუძლიათ მოიძიონ. და კოდექსის პროგრამა ვისთვისაც არის ხელმისაწვდომი ჩვენი ბიუროსი სამხარეო სახელმწიფო ექსპერტის ეროვნულ ბიუროს ტარიფების შესახებ დადგენილება შესაძლებელია ზემნაში მისცეს და ბუნებრივია ისინი იპოვიან ყველა იმ ექსპერტიზის ტარიფს არამხოლოდ ნარკოლოგიურს ან ყველა იმ ექსპერტიზის ტარიფს და კოდს რომელსაც სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიურო აწყობს. ანუ კარგი მშვენიერი თუ არის ესე ხელმისაწვდომი. და ბატონო გური, ხა აი რაც მაინტერესებს, ხშირად აქტუალური საკითხი არის ეს მარიხუანა. ანუ არის გაგეღიმოთ, მოქალაქეების გარკვეული აზრი არის, რომ არ არის ეს ჯანმრთელობისთვის საზიანო, რომ ის ჯობია ალკოჰოლს და ნუ ასე შემდეგ, ნუ ჩემზე კარგად იცით ეს ყველაფერი და აი რომ გითხრათ, იწოს თუ არა მარიხუანა ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას? მოგეთ პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ ვევიჯნები ესეთ გაყოფას მსუბუქი ნარკოტიკი, ცნებას მსუბუქი ნარკოტიკების შესახებ და ძლიერ მოქმედი ნარკოტიკების შესახებ. რადგან ჩვენი მოქმედი კანონმდებლობით მარიხუანა შეტანილია ნარკოტიკების სიაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის ნარკოტიკი და მსჯელობა იმაზე, რომ არის თუ არა მსუბუქი ნარკოტიკი, ძალიან პირობითი მცნებაა, ეს არის უბრალოდ ნარკოლოგების დაყოფა, რაღაც ნარკოლოგების მეკანხორცელებული რაღაც სახელის დარქმევა. ვისთვის არის სუბუქი და ვისთვის არ არის სუბუქი მარიხუანა, ჩვენ დავიწყოთ აქედან. მინახავს ადამიანები, რომელსაც პირველივე გასინჯვის შემდეგ მასზე ძალიან დიდი ტრავმა მიიღო ამ ადამიანზე მოხმარებიდან, გულისხმობ რა თქმა უნდა ფსიქიკურ აშლილობას და ასე შემდეგ და არსებობს ადამიანები, რა თქმა უნდა, მოიხმარენა, თუმცა ისინი არ თვლიან, რომ რამეს ჭირს, ნამდვილეში შეიძლება ესე არ იყოს კვალიფიციურმა გამოკვლევებმა და დაადასტუროს, რომ ასე არ არის. მარიხუანა, რა თქმა უნდა, მოქმედებს თავის ტვინზე. მე თქვენ გეტყვით, რომ მარიხუანა მოქმედებს ტვინის იმ უჯრედებზე, რომელიც პასუხისმგებელია დასწავლა, ემოცია, მეხსიერება, ასევე კოორდინაცია, ამიტომ საჭედა მარიხუანა დაუშვებელია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, გიპასუხებთ კითხვაზე, არის თუ არა ის რაიმე სამკურნალო თვისებების მქონე? არის, რა თქმა უნდა, მარიხუანა სამკურნალო თვისებების მქონე. მარიხუანა სხვადასხვა ქვეყნებში გამოიყენებენ ისეთ დაავადებისთვის, როგორიც არის მაგალითად ეპილეფსია, ბრონქიალური ასთმა, ალცჰეიმერის დაავადება, კიბოს უჯრედების შემცირება და ასე შემდეგ. აღარ ყურადღება მივაქციოთ ერთ თემას. მარიხუანას გამოიყენებენ სამკურნალო საშუალებად დაავადებული ადამიანში, ადამიანისთვის. რაიმე პრობლემით დაავადებული ადამიანისთვის. თქვენ მოგესწრებთ, კივი გამოყუჩებული საშუალება,
იუ გამოუჩებელი საშუალება, რომელიც აუცილებლად ადამიანმა უნდა მოიხმაროს იმ დროს, როდესაც ტკივა. და როგორ ფიქრობთ, ეს იუ გამოუჩებელი საშუალება არის თუ არა უნებელი, მხოლოდ ტკივილს აყუჩებს, თუ სხვა რამე ზიანსაც აყენებს ჩვენს ორგანოს? ბუნებრივია, ეს ქიმიური საშუალებაა და სხვა რამე ზიანსაც აყენებს, მაგრამ უნდა გამოიყენოს ადამიანმა იმ დროს, როდესაც ტკივილი გაცილებით მეტი ზიანის გამოწვევია, ვიდრე მისი გვერდითი ეფექტები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მედიცინაში გამოიყენება მორფინი. და მორფინმა ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე იხსნა, როგორც კივი გამოუჩებელმა, კივი შოპისაგან და ასე შემდეგ. ბევრი ადამიანის სიცოცხლე იხსნა. მაგრამ აბსურდული იქნება იმაზე საუბარი, რომ მორფინი არის უვნებელი, ამაზე დავიწყოთ საუბარი. არ არის მორფინი უვნებელი. უბრალოდ მორფინის გამოყენება იმ დროს აუცილებელია, როცა პიროვნებას სჭირდება და მის გვერდით ეფექტს უბრალოდ არ ვაქცევთ ყურადღებას. მაგრამ როდესაც არ ჭირს ადამიანს ავთვისებიანი სიმსივნე, ალცჰაიმერის დაავადება, არ ჭირს ასთმა, არ ჭირს ეპილეფსია და ასე შემდეგ, მაშინ ნუ ვისაუბრებთ მარიხუანას სამკურნალო თვისებებზე? პროფილაქტიკის მიზნით არ გამოიყენება არც ერთი მედიკამენტი, მინდა გითხრათ, რომ არ დავემართოს და ამიტომ გამოვიყენებო. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ მხოლოდ დაჯილდოებულები აღმოჩნდებით მისი გვერდითი ეფექტებით, რამაც სერიოზული ფსიქიკური, ფსიქოლოგიური არა, ფსიქიკური ტრავმა მიიღებინოს ადამიანს და რა თქმა უნდა ფსიქიკური აშლილობამდე მიიყვანოს ის. ეს პირდაპირი ხაზი არის, მინდა გითხრათ, ძალიან ხშირ შემთხვევაში პირდაპირი ხაზი არის იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს სხვადასხვა სერიოზული დაავადება, რისისურვილით დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ ადამიანს არ აქვს. თუმცა აქ ძალიან ბევრ ხშირ გამართებას ვნახავთ. მეზობლებში, მეგობრებში, ნათესავებში, რომ მე მოიხვარ წლებია და არ მჭირს არაფერი. კიდევ ერთხელ ვამბობ და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ის აისახება ადამიანის გონებაზე, ადამიანის ფსიქიკაზე, ხანძლივი მოხმარება, რა თქმა უნდა, აისახება. არსებობს გარკვეული ისეთი გადახრები, ძვრები, რომელსაც აუცილებლად კვალიფიციური თვალით ჭირდება და ხშირ შემთხვევაში თუ არა, უმეტეს შემთხვევაში არ ჩაივლის უკვალოდ. ამიტომ მე ურჩევ ყველა ადამიანს თავის შეიკავოს უბრალოდ მარიხუანას მოხმარების. და ოდესაც საუბარი მიმდინარეობს აპელირება თემაზე, რომ იყოს მარიხუანა დეკრიმინალიზებული ან ლეგალური, იმიტომ რომ ის არის უვნებელი, მე ამ ადამიანებს ყველას გადაუკეთებდი ლოზუნგს. ადამიანები არ უნდა ისჯებოდნენ მარიხუანას მოხმარებისათვის, იმის გამო კი არა, რომ მარიხუანა არის უვნებელი. არა ბატონებო, მოდი ესე ჩამოვაყალიბოთ ლოზუნგი. დიახ, მარიხუანა არის მავნებელი ნივთიერება, მავნებელი მცენარე და უშოთა ტეტრაჰიდროკანაბინოლი არის მავნებელი, მაგრამ მისი მოხმარებისთვის ნუ დაუჭერთ ადამიანს. არავის დაჭერა ამ სიამონებს და არავის დაჯღრიმება. ნუ დავაჯარიმებთ, ნუ დავიჭერთ ადამიანს მისი მოხმარებისთვის. ეს იქნება მართებული. თუმცა ვერ დავეთახმები ნარკოლოგებს, რომელიც გამოდიან და ამბობენ, რაღაცნაირი ეშმაკური ხრიკები არის, მე მიხვდით, შედარება ალკოჰოლთან, შედარება საფთიაქო ნარკომანიასთან. ადარებენ ხშირად. ეს ძალიან ცუდი თემა არის. მე ვეწევი, დავშოთ ციგარე, თამბაქოს ვეწევი და ალკოჰოლსაც მოიხმარ. აი, თამბაქოს მამნებელი არ შეთავაზებისთვის. როგორც ქართველი ადამიან ალკოჰოლსაც მოიხმარ, მაგრამ არც ერთი მინდა გააკეთოს ჩემმა შვილებმა და არც მეორე. არც ალკოჰოლის მოხმარება მინდა აძუნიერად. და აპელირება იმ თემაზე, რომ ხშირად ნახავთ საიტებს, მათ შორის პოპულარული გახდა ამას წინ ერთ-ერთი სტადია, სადაც მინიშნებული იყო თითქოს მეგობრების წრეში მსმელი ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობა გაცილებით დიდია, ვიდრე ჩვენ. ნუ ეს რომ ფაქტი არ არის, ქართულ მაგალითს ეგეთქვის, სიცოცხლის ხანგრძლივობით ერთ-ერთ უკანასკნელ ადგილზე ვარ მსოფლიოში და მეგობრებში მოხენას და დარევას ვერავინ გვასწავლის და მათ შორის არამსმელი იაპონელები პირველ ადგილზე არიან სიცოცხლის ხანგრძლივობით. ასე რომ ეს შედარებითი თემები ძალიან ცუდია. თუ შევადარებთ რამეს, მაშინ მე გიტყვით, რომ მარიხუანაზე მეტად მავნებელი და ალკოჰოლზე მეტად მავნებელი თამბაქო არის, რომელიც იყიდება ჩვეულებრივად, ხო? მოდი მავნებლობას ნუ გადავდეთ გვერდზე და ნუ გადავფარავთ ერთის უვნებლობას მეორის მავნებლობით. ან მეორე საკითხი კიდევ, როდესაც ამბობენ, რომ პირდაპირ პროპორციულად შემცირდება ალკოჰოლის მოხმარება, თუ კი მარიხუანა იქნება დეკრიმინალიზებული ან ლეგალური. ვერ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში ჯერ სვამს და მერე ეწევა. ან პირიქით ჯერ ეწევა და მერე სვამს. ესენი ერთი მეორეს ნაკლებად გამორიცხავენ. მე ვუყურებ ჩემ შეხედულებას გეუბნებით. და რა შეეხება საკითხს, სასჯელდადებას, ან საკითხს, რომ მოხმარებისთვის პიროვნება გამოამწყვდეთ აუცილებლად ციხეში, აი ამ ნაწილს ვემიჯნები, რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა ამ თემას. მაგრამ უვნებლობა
Ratkva unda igiuzian svermi igiv sadamen romel celitsači ertkhel moçevs marihuanas. Zomierebs datsvi shemtkhovashi a esma interesebs. Nu zomierat moçia marihuana. Am shemtkhovashi igive gvardit imolenebi aks da gvard uarqop chedegebi. Mod pirveli shevtaqtet imaze rom adamen im titeuli individi imdenat individualuri tvisebebit da makhasiatebebit khasiateba agebulebi shesabamisat. Genetikurat bunebrivia titeuli individi. Finda adgens dozas, radoza aris mistvis mizanshetsonili da radozam sheileba gamoitsvios zedozileba. Tken upro chota iket rtul period chevekhebi, rodesats intravenurat damokidebul, intravenur narkotikebze mokhmarebat narkotikebs damokidebuli adamianebshi charbe iqo sakartveloshi. Me minakhos adamianebi romlebits moikhmardnen heroinis gargoul dozas da ამ დოზის ხუთჯერ ნაკლები დოზა მეორესთვის გახდა მომაკვდინებელი. ასე რომ ზომას ვინ ადგენს, აქ არის საკითხი, ანუ მინდა გითხრათ, რომ ეს მასია დამოკიდებული, რამდენად მისთვის საკმარისი არის ან არ არის საკმარისი ბჭყალებში ვთქვათ. ასე რომ პირველ საკითხს რაც შეეხება ბუნებრივია სისტემატურ მომხმარებელს თამბაქოს მწეველი, რომელიც დღეში ერთ კოლოფ თამბაქოს ეწევა, მასთან შედარებით ნაკლები ზიანი შესაძლოა მიიღოს იმ ადამიანმა, ვინც მარიხუანას წელიწადში ერთხელ მოიხმარს. ალკოჰოლს, რომელიც ადამიანი თუნდაც კვირაში ერთხელ სვამს ან ყოველდღიურად მოიხმარს, ამ პრობლემის წინაშე ვართ. რა თქმა უნდა, მასთან შედარებით ნაკლები შესაძლებელია კონდეს იმ ადამიანს პრობლემები, ვინც თვეში ერთხელ მოიხმარს ან წელიწადში ერთხელ მარიხუანას. ბუნებრივია. თუმცა კიდევ ერთხელ ხას ვსვამ, ვინ და რამდენი პროცენტი მოიხმარს ეგრეთ წოდებულ ზომიერად, ჩვენი ქართული მენტალობიდან გამომდინარე და კიდევ ერთხელ თემას ვსვამ ხას, რამდენად დარეგულირდება ეს საკითხი, რომ თუნდაც 18 წამდე ახალგაზრდებმა არ მოწიონ, 18 წამდე ახალგაზრდებმა ახალგაზრდებისთვის ეს იყოს ხელშეუხებელი, მიუწვდომელი. მაშინ როდესაც ქვეყანაში სკოლის ასაკის ბავშვები არ ეწევიან სიგარეტს, თამბაქოს, ეწევიან თამბაქოს. ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს ხებულობენ თუ არა? სავალალო შედეგები არის ქვეყანაში. ასევე მინდა გითხრათ, რომ მე დავეყრდნობი თეთრი ჩემი კოლეგის სტატიას, რომელთა კვლევის შესაბამისად 13 წლის ასაკამდე ჩამოვიდა მარიხუანას მოხმარება ჩვენს ქვეყანაში. ეს კატასტროფა არის. ფსიქოლოგიური დამდრევა. რა თქმა უნდა, ასევე მინდა გითხრათ, რომ ფსიქოტროპული აფთიაქებში ფსიქოტროპული ნივთიერებების გაყიდვა და მოხმარება საკმაოდ ხელმისაწვდომი ხდება. რატომღაც არ ვიცი, მიუხედავად ჯარემებისა, მიუხედავად ზდევისა, მიუხედავად დევნისა, მაინც ახერხებენ, რომ ამ ადამიანების ხელში მოხდეს, განსაკუთრებით სკოლის ასაკის ბავშვებში მოხდეს ეს ნივთიერება. ბუნებრივია, ყველაფერს თავის უარყოფითი მხარეები აქვს. ესენი არიან ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერებები. მიმიხვდით, შესაძლებელია ბევრი სახეობის სოკო არ არის აკრძალული, თუმცა ჩვენ ვიცით, ხო, ოდით განვეიცის ქართველმა ადამიანმა, რომ აი სოკო არ უნდა მიიღოს, იმიტომ რომ არის პომწამლელი. თუმცა ამ სოკოს ტარებისთვის თქვენ არავინ არ დაგიჭერთ, ხო? მე მინდა შევცვალოთ მენტალობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების. დაჭერამ კი არ განსაზღვროს და დაჭამ კი არ განსაზღვროს ნივთიერების აკრძალვა. უბრალოდ შეგნება მაკრძალოს, რომ არ უნდა მას ეს ნივთიერება. ანუ მეტი სპორტი, მეტი ენების შესწავლა, მეტი განათლება ჩვენს ქვეყანაში და ასე შემდეგ. ჯანმრთელი ცხოვრება. იწოს თუ არა მარიხუანა მიდრეკილებას? გეტყვით, ფიზიკურ დამოკიდებულებას მარიხუანა არ იწვევს. რა თქმა უნდა, მას აქვს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. თუ მიდრეკილებაში შეიძლება ვიგულისხმოთ ის, რომ მას მოუნდეს კიდევ მოწევა, კიდევ მოუნდეს, კიდევ მოუნდეს. და არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღე ეძებენ და თუ არ იქნა მარიხონა, სრულყოფილი არ არის მათი ცხოვრება. ბუნებრივ ეს არის დამოკიდებულება. აი ესეთ შემთხვევაში.
Da, ai bolo sakit chiar asta mi-a schiuvecho. Zalien, zime sakit chiar imprivro. Mevici aha gazebi, nu mevici rebulo bine. Am narcoticul sa schiulbe se saris. Eha bolo tros ca urcele boli bio, e crezo de boli era chocolati, n-am dunat dat suici da. Am isi uar optim chare bi tușe guliaro canumar tot ma pule băsro. N-am dunat sudi ședegi moac sa bolot. Me zalien patalu ședegi bi vici, am narcotice bi sirguliu. Iba, dar nu mă gândesc Ac ideu gătile vor tulat guac sacme, tulatari sacme vine aici. Ideu gătile bit met mamne vla bazașe mitzli avu sau provi dremare xuan astan da cașile bit. Esaris absolutulat, xelonuri sintezuri narcotici. Romlis pirul a didanistul pe aris. Tarvoid gătim cire dozitatski. Adamian se tice bătălen mare coni pata. Xisim trosi. Misic ceu aris ara adecvaturi. Top პირველი რასაც ისაკეთებს ფსიქიკური ზიანის მომტანი არის წევლისთვის და გარდა ამისა იმდენად ძლიერ მოქმედი არის ადამიანის თავის ტვინზე ის ხშირი შემთხვევით აფიქსირდა უკვე ჩვენს ქვეყანაში მოხმარებიდან გარდაცვალების მოხმარებამ გამოიწვია გარდაცვალება და მინდა გითხრათ რომ კიდე უფრო დოზირებაზე კონტროლირება აქ ვერ ხდება ვინაიდან მცირე დოზამ მინახავს შემთხვევები, როდესაც გვერდით მყოფები შემდეგ ყვებიან, პირველივე, ეგრეთ წოდებ პირველივე ნაფაზისანავე გაითიშა ადამიანი და შემდეგ წლის მოხდა მისი მობრუნება. აქ ძალიან კიდევ ერთი სირთულე არის მისი ხელმიწდომა. Ხელმწდომაში გულისხმობ იმას, რომ ამ ნივთიერებებს იწერენ საიდანღაც მოდის ინტერნეტით და იწერენ ინტერნეტით და რაღაც მახინაციები კეთდება ასე ვთქვათ ჭალებში და ასე შემდეგ. გარდა ამისა კიდევ მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ამ ნივთიერებების შემადგენლობის ცვლილება იმდენად სწრაფად ხდება, ბუნებრივია იციან მათ. Რა არის ჩადებული ჩვენს კანონმდებლობაში და რომელი ნივთიერება არის ჩვენს კანონმდებლობაში. Practicul ce este de bait cu asrom, ce mă uit am spus, nu am nivtereba, romelic, dacă ți-a luat nivtereba ta si ești, ce ai nicăt nici maște, abi ți-a iert o dar jos. Ta am avut de jos, este nivtereba, i jos, sustatis, la ze ceha ce sau, schoada schoa, ce o condă am asin și am trebuit, au desat, am avut cine, experte zice de ca ta od ghidit, am avut cine, nivtereba, romelic, alamatul ce scoate, ala și am avut un hol de ert romelic, ați scoate, ala și ori ați acțal nivtereba ta registrare, acțal nivtereba ta si și șecoate. Tunța am avut de rost cu ehmare pe aici, am dat cu ministrii, stă și ne-am lăsat cu ta ministrii, se tot lui Țane Baris, romelic, a regulii reps, Aram holodim nivtereb și mutan, să mă țac zău nivtereb, ta si așa și ta nici cu hana și. Aram ed tuki, romeli mes hani tereb, nici neva, zianis mutan nivtereb, și s-a zlebelia is ca utoldes, s-o le tac zău nivtereb, bis și mutanis, și de gat mirebu s-a scris. Ese te ti și maca obeli, berket iaris rat kmanda. Magram la rațe, mi s-a mușaua, mi s-a tisrom, hel mi s-a tisrom, am nivtereb, mi s-a tisrom, საერთული პრობლემა არის ეს. ნამდვილად რთული პრობლემა არის. დიდი მადლობა ბატონო გური, საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას. დიდი მადლობა თქვენ რომ დამირთეთ საერთერო დრო და ასევე ძალიან ასეულები დარჩები თუ დღევანდელი ჩვენი საუბარი გამოადგება ჩვენს მოქალაქეს. Ეს იყო გადაცემა სამართლებრივი სივრცე, ჩვენ საუბრობდით ნარკოტიკებთან დაკავშირებულ პრობლემებზე საქართველოში. მომავალ შეხვედრამდე.